საღამოშვიდო მოგესალმებით. Მე და თქვენ ახლა ერთად მაუწყებლობთ რეალურ სივრცეში, ყოველდღიურ რეალურ სივრცეში. Სანამ ანონს მოისმენდეთ დღევანდელი გადაცემის, ანუ იმას თუ რას ნახავთ დღეს, მინდა უბრალოდ შეგახსენოთ იაქტიურად დაგვიკავშირდით ყველა საშუალებით, როგორც ქალაქის ტელეფონით, ასევე ჩვენს ვებგვერდზე შეგიძლია დაგვიკავშირდეთ და მოგვაწოდოთ თქვენთვის საინტერესო, აქტუალური და პრობლემატური საკითხები. ახლა კი თამარ შვენიარაძე გააკეთებს დღევანდელი გადაცემის ანონს. Тако გისმენთ. Საღამოშვიდობის ანინო. Რატომ იზიდავთ ადამიანებს ხვისი დაცინვა და რატომ ერთობიან ამით? გახდა თუ არა დაცინვა ჩვეულებრივი ამბავი ჩვენს დროში? Და სად არის საერთოდ ზღვარი უბრალოდ სასაცილოსა და დაცინვას შორის? სოციალური ქსელები ორი დღეა განიხილავენ კონკრეტულ ამბავს ამ თემაზე და ჩვენს რეალურ სივრცეში სწორედ ამ საკითხზე გვექნება დისკუსია სტუმრებთან ერთად. გადაცემის მეორე ნაწილში აჭარელი ეკომიგრანტების პრობლემას დაუთმობთ ეთერს, რომლებიც ოზურგეთის რაიონში მიმდებარედ ერთ სოფლად დასახლდნენ და უკვე წლებია ყველა მთავრობას საბავშვო ბაღის აშენებას თხოვენ. Მაგრამ მიუხედავად ამისა, აქ თაობები იზრდება საბავშვო ბაღის გარეშე. სტუმრებთან ერთად გადაცემის მეორე ნაწილში ამ თემაზეც ვილაპარაკებთ. Თავარ უღმესი მადლობა, მე მგონი დარწმუნდით თავადაც, რომ ძალიან საინტერესო და აქტუალურ პრობლემებზე ვისაუბრებთ და დავიწყოთ პირველი თემით, წარმოადგენთ ჩვენს არაჩვეულებრივ სტუმრებს, დავით კახაბერს, ნინო ბაიდაურს და ლაშა ქავთარაძეს. ეს ადამიანები იმ ფაქტის შემდეგ, რაც მოხდა ერთ-ერთ ტელეკომპანიაში, შეგვიძლია დავასახელოთ კიდევაც რუსთავიორზე, ორი დღის წინ საკმაოდ აქტიურად წერდნენ სოციალურ ქსელში, დავითმა ბლოგიც მიუძღვნა ამ მოვლენას და მე ძალიან მინდა, რომ უბრალოდ არავინ ჩაგვითვალოს, რომ ეს არის ვთქვათ კონკურენტი ტელეკომპანიის სპეციალურ რეჟიმში რაღაც ცუდად მოხსენება, უბრალოდ ჩვენ კონკრეტულ ფაქტზე ამახვილებთ ყურადღებას. აქ არის საუბარი ჟიურის და საზოგადოების, დამწერ საზოგადოების მიერ, როგორ იქნა შეფასებული კონკრეტული ადამიანების მონაწილეობა კონკურსში, რომელიც იყო წარმოდგენილი ამ არხზე. და სხვათა შორის ეს არ არის ერთი შემთხვევა და არც ერთ არხს არ ეხება, ეს არის საკმაოდ ისეთი მომძლავრებული ტენდენცია საქართველოს მედიაში და ამიტომ მე მინდა აბსოლუტურად ყველა მიგზნოს პასუხისგებლობა იმ საზოგადოების წინაშე და არა მხოლოდ რეიტინგით, არამედ ეს უნდა იყოს გამოხატული ალბათ დამოკიდებულებებში პირველ რიგში. და პირველი შეკითხვა ყველაზე მეტად აღმაშფოთებელი, დავით, დაიწყოთ თქვენგან, რა იყო მომხდარში? მოგესალმებით პირველ რიგში. აღმაშფოთებელი პრინციპში, როგორც ასეთი, არაფერი იყო, მეტად აბსოლუტურად მოსალოდნელი იყო, რაც მოხდებოდა, იმიტომ რომ იგივე გადაცემაში არაერთხელ გვინახავს წლების მანძილზე მსგავსი რამ. უბრალოდ მაშინ, როდესაც რუსთავიორის გარშემო ეხარა ამბებიც არის ატეხილი და რუსთავიორი ითვლება, რომ ყოველ შემთხვევაში ან ცდილობენ, რომ მისი მხარდამჭერები რუსთავიორ დასახონ როგორც რაღაც დასავლური ფასეულობებიც, მებრძოლი და რაღაც ეს ნიშა დაიკავს ამ ტელევიზიამ, იქ უბრალოდ როცა გენერალური დირექტორი აკეთებს ჟიურის წევრი, ამ შემთხვევაში ნიკა გვარამი აკეთებს, ისეთ შეფასებებს, როგორც შეფასებებს გააკეთა მან, ჩემი აზრით არის უბრალოდ სამარცხვინო. არაფერს თუ ამბობ იმაზე, რომ რუსთავიორს კონკრეტულ ტელეკომპანიას აქვს იმის გამოცდილება, რომ ბოდიშიც მოიხადეს მათ, გულისმობ ნანუკა ჟორჟოლიანის შოუს, სადაც ერთ-ერთი პროექტის მონაწილე, ტაქსის მძღოლი იყო მისული და იეჰოვას მოწმეებს მიაყენეს პრაქტიკულად, შეურაცხყოფა იმ გადაცემაში და მანამდე კიდევ ჩვენ გვახსოვს მაგალითად ლერი ბექაურის ამბავი, რომელიც ასევე იგივე გადაცემაში იყო რამდენიმე წლის წინ. ანუ აღმაშფოთებელი არის არა თვითონ ფაქტი, არამედ ის, რომ ეს ფაქტი მეორდება უკვე თითქმის ყოველ წელს გადაცემის ყველა სეზონში. მე პირადად ამაზე უფრო გამიჩნდა პროტესტი, ჩემ ბლოგშიც დავწერე, რომ სამწუხაროდ ამ გადაცემამ მოახერხა ის, რომ დღეს მის მაყურებლებს ახსოვს ის პროტესტული სახეები უფრო მეტად, ვიდრე ამ გადაცემის გამარჯვებულები. გაჩერდით ერთი წუთი. დავითისგან განსხვავებით ფაქტმაც აღმაშფოთა, იმიტომ რომ არა ვარ რეგულარული და აქტიური მაყურებელი გადაცემისა, ჩემთვის თვლადას რეგულარულ რეჟიმში ამის ხილვა არ მიწევს ხოლმე. უბრალოდ თქვენ ნინო სწორად აღნიშნეთ, ეს არ არის პირველი და უკანასკნელი შემთხვევა, მიუხედავად იმისა რომ მაყურებელი არა ვარ, მე ძალიან კარგად ვიცი და სხვადასხვა დროს მსგავსი ინციდენტები მინახავს. უბრალოდ ზოგჯერ ამაზე ამბავს ავტახავთ ხოლმე, ზოგჯერ ისე ჩაივლეს, თითქოს არაფერი არ არის და ამაში არაფერი განსაკუთრებული არ ხდება. აღმაშფოთებელი ერთი ის, რომ იყო ეს
Ай, тяга ძალიან დამცინავი აბუჩა დამგდები ეს პირდაპირი ბულინგი ტელეარხზე და ტელეარხის მესოულების მიერ. რომელიც სამაგალითოც გახდა საზოგადოებისთვის, მით უმეტეს მოზარდებისთვის. Რა თქმა უნდა, სამაგალითო გახდება და მეორეს მხრივ ის რაც ისედაც არსებობს, ეს რაღაცა მავნე სტერეოტიპები და მავნე დამოკიდებულებები სხვადასხვა ჯგუფის ადამიანებში, მაგრამ ძალიან კარგად კვებავს ესეთი გადაცემები და ესეთი წარმოჩინება ამ ადამიანების შოუში ესეთ სტერეოტიპებს და დამოკიდებულებებს. Და ძალიან აღმოჩფოთებელი არის ჩემთვის ისიც სწორად გამიგეთ, რა თქმა უნდა, ყველას აქვს ყველანაირი აზრის ქონის უფლება, მაგრამ ის რაღაცა გამოხმაურებები, რაც მოყვა, მათ შორის უფლებათა დამცველების მხრიდან ამ გადაცემაში მომხდარ ფაქტს. იყო არგუმენტი ასეთი, რომ მე მინდა რომ ვიმღერო, მე მოვედი, შევასრულე სიმღერა, ეს არის ჩემი ნება და მე მაქვს უფლება სრულიად გავაკეთო ის, რასაც ვფიქრობ. კი ბატონო, აი როგორც მაგდებო ასეთ ჩემს. არაფერი პირიქით აბსოლუტურად ვეთანხმები მაგას. აქ არის იყო ერთ-ერთი არგუმენტი, ანუ ეს რომ რა უნდა ექნა შოუს უკან უნდა გაებრუნებინა ეს ადამიანი, იცი რა ჩვენ რაღაცა გუკონია რომ შენ არა ხარ შესაფერისი ამ შოუში და ამიტომ წადი, რა თქმა უნდა არა. ამ ადამიანს ჰქონდა უფლება, რომ მისულიყო შოუში, ემღერა ეცეკვა თუ გაეკეთებინა ის, რისი გაკეთებაც უნდოდა და რა თქმა უნდა, რუსთავიორს და შოუს მისთვის ეთერი უნდა გაიხსნა, როგორც მოქცეულა წინა სეზონებზე, ხო? არაერთი ადამიანი გვინახავს ისეთი, როგორიც ესე უმრავლესობა და ნორმატიული არ არის, ესე რომ ვთქვა, ხო? ბჭღალებში. და პირიქით, ყველა ჩვენგანს გაგვიზიარები აღრთოვანება, რომ რუსთავიორმა ეთერი გაუხსნა და არ შეუზღუდა მათ ის უფლება, რომ თავის ნიჭი და შესაძლებლობები წარმოედგინათ. აქ საუბარი სხვა რამეზეა, როგორ წარმოაჩინეს ეს ადამიანი, ესე მიზანმიმართულად, ვერავინ დამაჯერებს, რომ ეს ხო არ ვიცი, ძალიან ცხადია, რომ ეს ნომერი პირდაპირ იყო დადგმული და ნამუშევარი თავად შოუს, ასე ვთქვათ, მესოურების მიერ, ხომ? და პლუს მერე კიდევ ამას ის გამოხმაურება, კომენტარები, სიცილი, ჟიურის ერთ-ერთი წევრი, რომელიც ხელგაშვერილი ესე, თითგაშვერილი დასცინის და მკვდება სიცილით. და ანუ ნინო, ეს ნორმალურია. ამდეგო თუ თქვათ, მოვიდა ადამიანი იმღერა, თქვა, ის თulis რომ ის არის კარგი მომღერალი, მაგრამ ჟიურის წევრს აბსოლუტურად აქვს ასევე უფლება, მას მიანიშნოს, რომ იცით რა, თქვენი შესრულება არ არის დამაკმაყოფილებელი, მაგათი თქო იყო კიდევ ერთი არგუმენტი, რომ მონაწილეს ჟანაზე არის საუბარი, რომ აქცენტი გაკეთდა მის შესრულებაზე და რა მოხდა. ვერ მღეროდა და ბევრისთვის უთქვამთ, რომ ვერ მღერის და ეს ჩაულებრივი ამბავი არის. არა, აქცენტი არ გაკეთებული იმაზე, რომ ჟანა ვერ მღეროდა. ჟანა რომ ისე არ მღეროდა, როგორც მოვითხოვთ ვოკალისტებისგან, თავიდან რეაქციები ზუსტად იყო შესაბამისი და როგორც აქვთ ხოლმე, შესაბამისი კი არა, როგორც აქვთ ხოლმე, ზოგადად რაღაცა ესეთი შეჭმუხნული სახები და ასე შემდეგ, მაგრამ აი მე უკვე როცა ეს სცენოგრაფია რა თვითონ შოუს დადგმული იყო, შემოვიდა და გავიდა ეთერში, აი მაგის მერე წამოვიდა ის რაღაცა მიტრიალება, ჩაძრომას კამისქვეშ, თითის გაშვერა და ნუ რაღაცა ისტერიკული სიცილი, ხო? და როდესაც ამას აკეთებს, ეს არ არის, თქვენ ნინო აღნიშნეთ, ეს არ არის ხოლმე ერთი არხის პრობლემა, მართლა ისე არ გამოგვივიდესო, ხოლმე რუსთავიორისგან მიშ არა, მე რაც თავი მახსოვს, ძალიან პატარა ვიყავი, სულ ბავშვი ვიყავი, მახსოვს ესეთი გადაცემა იყო ატალანტი. და იქიდან მოყოლებული სხვადასხვა დროს, სხვადასხვა სეზონზე, სხვადასხვა შოუში ადამიანებს ტელეეთერი დასცინიან. სხვადასხვა მოწყვლადი და ჯგუფების წარმომადგენლებს, ეგრეთ წოდებული მოწყვლადი და ჯგუფების წარმომადგენლებს, რაღაცა გროტესკულ სახეებს ქმნიან, როგორც დავითმა აღნიშნა. შეიძლება არც იყოს ეს ადამიანი ეგრეთ წოდებული მოწყვლადი ჯგუფის წარმომადგენელი, მაგრამ შოუ და გადაცემა აპელირებას აკეთებს ისე და ისე წარმოაჩენს მას, რომ მაყურებელი თავად აკეთებს დასკვნას ოფიციალურად იცის თუ არა, რომ ეს ამ ჯგუფის წარმომადგენელი, ეს შეიძლება იყოს ამ ჯგუფის წარმომადგენელი, აქ ჩართავს თელან თავის ამ მავნე რაღაცა სტერეოტიპებს და დამოკიდებულებებს, რომელიც პირდაპირ ამოქმედებს და პირდაპირ შეესაბამება როგორც წარმოუდგენს მას შოუ, მიდის ეს კოლექტიური ხარხარი და ხორხოცი და ბოლოს რჩება ყველა კმაყოფილი, მაყურებელი რომელმა ძალიან კარგად იცინა და თავის ეს სტერეოტიპები კარგად გამოგვიყვება. ჟიური იგივე. ასევე ძალიან კარგად იცინა. მე თან რაღაცა თლად სახე არ დაკარგა, კარგად ხომ დასცინა, ხომ მოამზადა, დასაცინათ ხომ გამოიყვანა. ნომრის ბოლოს ესე ცოტა თავზე ხელი გადაუსვა და მოეფერა და ყველა დარჩა კმაყოფილი, მათ შორის უფლება დამცველები და ეს არ არის ნორმალური. და შეიძლება ამაზე გაჩუმება. იმიტომაც ვართ დღეს შეკრებილები სწორედ რომ ჩვენც ჩავთვალეთ რომ ამაზე ალბათ საუბარი უკვე დროულია, რადგან კიდევ ერთხელ ხას უსვამ, ეს არ არის ერთი არხის და არ არის ერთი კონკრეტული შემთხვევის გამო ჩვენი შეკრება დღეს. ლაშა, მე წავიკითხე შენი სტატუსი დღეს სოციალურ ქსელში და მომეჩვენა რომ საკმაოდ
საკმაოდ მწვავე იყო, იმიტომ რომ კაცრი იყო, შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ იყო პირდაპირ მითითებული, რომ გაპრიალებული ფაშიზმიც, ფაშიზმი. Ანუ მე მგონია, რომ ამ გადაცემაში ყველაზე აღმაშფოთებელი იყო ის, რომ ერთ გადაცემაში რაღაცნაირად თავი მოიყარა ძალიან ბევრი სხვადასხვა ჯიშის ფაშიზმმა და ერთად იფეთქა მოკლედ ამ გადაცემაში. Იყო სექსიზმი, იყო ჰომოფობია, იყო ადამიანისთვის დაცინვა იმის გამო, რომ ის ადამიანი შეიძლება ისე არ მღეროდეს, ისე არ ცეკვავს, ან ისე არ იქცეოდეს საჯარო სივრცეში, როგორც ეს მაგალითად იაფარულავს წარმოუდგენია, რომ უნდა მოიქცეს. მე მგონია, რომ მთავარი უბედურება იყო ის, რომ ეს გადაცემა გასაღდა წარმატებულ გადაცემად, ჩაითვალა, რომ ეს იყო რეიტინგული შოუ, და რეიტინგი გაკეთდა არა იმის ხარჯზე, რაც ქვია გადაცემას და გადაცემას ქვია ნიჭიერი, არამედ იმის ხარჯზე, რომ იქ მივიდნენ ვიღაც ადამიანები, ვისაც რაღაც ნიჭები არ ჰქონდათ. ანუ თუმცა ალბათ იურის ნებისმიერ წევს, რომ აი ესე მიუდგეთ, რომ ნებისმიერ შეიძლება რაღაცის ნიჭი არ აღმოჩნდეს, რადგანაც მას დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრ უნიჭობას ვიპოვით იურის წევრებს შორისაც, მაგრამ თელი უბედურება ისაა, რომ ეს ამ გადაცემის ფორმატი თავისთავად გულისხმობს ამ რაღაც ბულინგის ელემენტებს და ეს არის უკვე დამკვიდრებული, ეს არ არის ქართული გამოგონება და არც რუსთავიურის ნოუ-ჰაუ. მაგრამ განსხვავება რა არის იმაში, რომ მაგალითად თუ კი British Got Talent-ში ვიღაცა გამოვა, იმ ადამიანს დასცინებენ, მერე ის ადამიანი თუ იჩივლებს, ხო ამაზე აუცილებლად იქნება ადეკვატური რეაქცია ტელევიზიის მხრიდან, შოუს ადმინისტრაციის მხრიდან და თავის ჯიურის წევრების მხრიდან. და ესეთი ფაქტები არის რამდენიმე, როდესაც მოქალაქეებმა უჩივლეს იგივე ბრიტანული ვერსია, ამ შოუს ბრიტანული ვერსიის ადმინისტრაცია. არაეთიკური მოქცევისთვის. არაეთიკური მოპრობისთვის. კი, მაგალითად ერთ-ერთი ქალბატონი შემთხვევა იყო, როდესაც მან თქვა, რომ გაუშვეს ის ვერსია, სადაც მან ყველაზე უფრო ცუდად იმღერა და ეს ჩაიწერა მაშინ, როდესაც ის იყო ფიზიკურად ცუდად. და ანუ ჩვეულებრივად ხდება ესეთი ფაქტები, ასე ვთქვათ, ამ შოუებში, რომ ჟიური ცოტა ისეთი არროგანტული პოზიციდან აფასებს ვიღაცის ნიჭიერებას ან უნიჭებას. მაგრამ განსხვავება ისაა, რომ ჩვენთან მერე ეს ამ ყველაფერზე არ ხდება რეაგირება. და ეს ყველაზე კარგად გამოჩნდა იგივე ამავე გადაცემის სოციალურ გვერდზე, Facebook გვერდზე, სოციალურ ქსელში. ადმინი იყო ისეთი, ანუ ვინც მართავდა ამ ვებ გვერდს, ამ გვერდს და ვინც პასუხობდა, ასე ვთქვათ, უბრალო იუზერებს Facebook-ზე, იყო იმდენად შეუვალი და იმდენად, ასე ვთქვათ, ისხლიტავდა ყველა არგუმენტს, რომელიც წავიდა კრიტიკის სახით რუსთავიორის და ამ შოუს მიმართ, რომ მართლა მივხვდი, რომ უბრალოდ აზრიც აღარ ქონდა მე რაღაც ეტაპის მერე ამ თემაზე საერთოდ კამათს. და ეს კიდევ უფრო გულდასაწყვეტი არის იმ ტელევიზიის მხრიდან, რომელიც საჯაროდ ყოველთვის უსვამს ხაზს, რომ ის არის დასავლური ფასეულობების გამტარებელი და ლამის ერთადერთი ტელევიზია საქართველოში, რომელიც არის ადეკვატური რაღაც პროცესების. ანუ ამას მუდმივად გვიკიჟინებენ, მაგრამ რამდენად ადეკვატურია, რომ ერთ დღეს მაგალითად ეტლიანი ადამიანი დასვა ეთერში და ეს გაასაღო როგორც შენი გახსნილობის საუკეთესო მაგალითი და მერე მეორე დღეს, ხო, იგივე შოუში ეტლიანი ადამიანები აცეკო, თუ არ ვცდები გაიმარჯვოს, ხო, ან გაამარჯვებინო და მერე რამდენიმე თვის შემდეგ სხვა სახის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანი გამოიყვანა. ჯერ ესეც არ ვიცით, ხო, იმ ანუ მე მაგალითად კითხვის ნიშნები მაქვს იგივე იმ ადამიანის მიმართ, ვინც ეს ინფორმაცია გაავრცელა, რომ ჟანა არის შეზღუდულს მქონე, ანუ მე ვერ ვენდობია ვიღაც. ხო, ამას ალბათ არც აქვს ამწუხას. ხო, მომხმარებელს უბრალოდ ან მგონია, რომ ცოტა ორმაგ სტანდარტებთან გვაქვს საქმე და მგონია, რომ გვაქვს საქმე აი ამ ზედაპირულობასთან და ცოტა აი ესე კარგად გაყიდულ და გასაღებულ რაღაცა იმას ფასეულობებთან, ანუ კარგად იყიდება ფასეულობები რაღაც კონკრეტულ შემთხვევაში, მაგრამ რაღაც კონკრეტულ შემთხვევაში იციან, რომ ამ ფასეულობებით ისინი ვერ გააკეთებენ რეიტინგს, ამიტომ უნდა მოიქცნენ ისე, როგორც ეს გაუსწორდება საშუალო სტატისტიკურ ქართველ თეთრკანიან ჰეტეროსექსუალ ქრისტიან მამაკაცს. და აი ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე აღმოჩფოთებელი რაც იყო, ეს იყო იგივე მოცეკვავესთან დამოკიდებულება ამავე ხანში, რომელიც იყო კლასიკური სექსიზმის მაგალითი, იმიტომ რომ არ შეიძლება, რომ ნებისმიერი ქალი, რომელსაც მკერდი აქვს ერთ ნახევარ ზომაზე მეტი, აი ამ ქალის გამოსვლა შეაფასო ღმუილით.
ანუ ეს ხდება არა მარტო ნიჭიერში, ეს ხდება მაგალითად იგივე სხვა შოუებში ამავე არხზე და არამხოლოდ ამავე არხზე. მაგალითად იმედის ვოისი რო აიღოთ, ნუ იქ საერთო საოცრებები ხდება, სადაც 4 ადამიანი, 4 ადამიანს შეუძლია უთხრას ვიღაც სხვა ადამიანს, რომ ძალიან დაწყდა გული, რომ ის ვერ გადავდეს შემდეგ ეტაპზე, მხოლოდ იმიტომ, რომ არის სტანდარტული სილამაზის მქონე და აქვს 80-90 პარამეტრები. მოკლედ ძალიან ბევრი კომპლექსური პრობლემა იყო, რომელსაც ესე მოკლედ და ესე ძართული არ მომისმის. ჩვენ უბრალოდ დღეს შეგვიძლია ამ თემაზე ესე მსუბუქად ვიმშელოთ და გავაღრმავოთ ეს თემა უკვე დიდ რეალურ სივრცეში და უფრო საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი მოვიყვანოთ ამაზე სასაუბროთ, იმიტომ რომ მე საპირისპირო არგუმენტებიც ყოველთვის ძალიან მაინტერესებს, აი რატომ თვლიან ადამიანები რომ ამ კონკრეტულ საქციელში არ იყო პრობლემა. აუცილებლად კერძო ტელეკომპანია იტყვის რომ რეიტინგი როგორც ლაშამდელინო მახსენეს ეს არის მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი. თუმცა ამის საპირწონედ არსებობს საზოგადოების ცნობიერების არ ვიცი ამას დადაბლებაც აღარ ქვია, ეს ალბათ უფრო სადღაც ქვევით ჩადის. რა მიზანს ისახავს აი ასეთი შოუები? მაინტერ მე სულ არავარ მოწინააღმდეგე არანაირი შოუზე, უბრალოდ რა მიზანს თქვენ როგორ ფიქრობთ, რა არის ამის საპირწონე, რეიტინგის საპირწონედ ჩვენ რას ვკარგავთ და რას უფრო მეტი ფასი აქვს ამ შემთხვევაში? სანამ კითხავს უპასუხებ ლაშას კომენტარს, რაღაც მინდა დავამატო. მე სპეციალურად ვნახე დღეს წინა წლებში იგივე ფაქტი, როცა მოხდა ნიჭიერში, როდესაც ერთ-ერთი მოცეკვავე მამაკაცი აღმოსავლურ ცეკვას ასრულებდა და ზუსტად ის იქაც ესე იყო ქრონოლოგიურად დალაგებული, რომ ამ მამაკაც მოსდევდა შემდეგ ასე ვთქვათ ქალების რაღაც აღმოსავლურ ცეკვები, სადაც საქმე გვაქვს იმის ჩვენებასთან, ნუ იმას აღარაფერს ვამბობ, რომ ქალის გასაგნება ხდება სრულიად და რაღაც როგორც სექსუალური ობიექტის წარმოჩენა, იმის ჩვენება, რომ აი ეს უნდა იყოს სინამდვილეში და ეს არ არის სწორი. ასევე კიდე შემიძლია დავამატო ისიც, რომ დღეს ნიჭიერის ოფიციალურ ვებგვერდზე დაიდო, თვითონ ადმინისტრატორმა დადო რაღაც ნახატები თუ კომიქსები, სადაც შეურაცხყოფა იყო პირდაპირ მიყენებული ამ მოცეკვავე მამაკაცის მიმართ. ეს უბრალოდ განვავრცობ იმ კონკრეტულ ფაქტებს, რომლებიც ჩემი არის პრობლემა. რაც შეეხება რეიტინგის და სამოქალაქო ცნობიერების ასე ვთქვათ ურთიერთმიმართებას, მე ხშირად მიწევს ხოლმე ამაზე ახსნა გამარტივების გაკეთება ვარ, მაგრამ ვარ აქტიური მაყურებელი იმედზე გადის გია ჯაჯაინძის შოუ და თითქმის არც ერთ გადაცემას არ ვტოვებ, იმიტომ რომ მართლა მაინტერესებს, როცა გვაქვს სიტყვის თავისუფლების ეს ველური პირობები, სადამდე შეიძლება მივიდეთ. და მაშინ ერთ-ერთ ბლოგშიც დავწერე, რომ ალბათ ჰიტლერი როცოცხალი იყოს და თავის გადაცემა ქონდეს, იმასაც აუცილებლად ვუყურებდი. საქმე იმაში გახლავთ, რომ ეს გადაცემა შემთხვევით არ მიხსენ ნებია ქართულ და არამხოლოდ ქართულ ток-შოუების პრინციპში, განსაკუთრებით რუსულ ток-შოუებს ახასიათებთ ეს. დაჭერილი აქვს ერთი ძალიან საინტერესო მექანიზმი, რომ ჩვენ საზოგადოებას ძალიან მცირე გამონაკლისის გათვალისწინებით გვახასიათებს ასე ვთქვათ ინტერესი სეირის ყურებისა. ეს ალბათ ყოველთვის იყო და კი, რა თქმა უნდა, ყოველთვის იყო. ამის საუკეთესო მაგალითია კოლიზეუმი, ხო, რომელიც ჩვენამდე გაცილებით ადრე იყო. რა თქმა უნდა, ბუნებრივია. უბრალოდ საქმე იმაში გახლავთ, რომ ძალიან სენსიტიური რაღაც არის. როდესაც შოუმენი აკეთებს გადაცემას და იცის, რომ კონკრეტული ჯგუფების მარგინალიზებით, მათთვის შეურაცხყოფის მიყენებით, მაგალითად რომელიმე ტრანსგენდერი ადამიანის გენიტალიებზე საათების მანძილზე საუბრით, შეიძლება მან ერთი მხრივ მოიპოვოს ასე ვთქვათ რეიტინგი, იმიტომ რომ ვიღაცები ამას უყურებენ, მაგრამ მან უნდა დაუსვას თავისთავად საოცრებლად კითხვა, რომ ხვალ რამდენ ადამიანს მიადგება ამის გამო ზიანი. რამდენ მაგალითად ფემინურ ბავშვს, რომელიც სკოლაში გამუდმებით შეიძლება გახდეს ბულინგის მსხვერპლი, მიაყენებენ შეურაცხყოფას, იმიტომ რომ მათ ნახეს, რომ ეს ნორმალურია, ხო? ეს შეიძლება და ეს ხდება ტელევიზიაში და მედიაში, რომელიც არის ასე ვთქვათ ყველაზე ესეთი დიდი წყარო რაღაც გავლენების. ამიტომ რეიტინგი ყოველთვის არის ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი ნებისმიერ ტელევიზიისთვის, ბუნებრივია.
თუმცა მაგალითი მოყვანა შეიძლება მე არ დავასახელებ სახელს დაგვარს ერთ-ერთი საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ток-შოუს წამყვანთან მომიწია შეხვედრა და მასთან საუბარი და მან თქვა რომ ერთი ბაზარი უკვე ამოწურა მაყურებლებს და ხა გადადის მეორეზე და ამიტომ სახელუცვალა საკუთარ შოუს და ის იყო ჩვენთან მოსული რომ კონკრეტულ საკითხზე როგორ გავაკეთო შოუ მე გამეცინა სიმართლე გითხრათ იმიტომ რომ მე არ ვარ ჟურნალისტი მე არ ვიცი შოუ როგორ უნდა გაკეთდეს მაგრამ ვიცი რომ არსებობს მაგალითად ოპრა შოუ, არსებობს ელენის შოუ, სადაც ისინი ისე აშუქებენ და გაცილებით უფრო სენსიტიურ საკითხებს, მაგალითად HIV ინფექციის თემა ყოფილა რამდენიმეჯერ ოპრასთან, რომ მათ შეძლეს და სახელმწიფო დონეზე მოახდინეს სერიოზული პოლიტიკური ცვლილებები არათუ სამოქალაქო. ამიტომ მე მოუწოდებდი აი ამ შოუმენებს, რომ ისწავლონ ამ ხალხისგან და ნახონ ერთდროულად როგორ შეიძლება გაყიდვადიც იყოს გადაცემა, რეიტინგიც მაღალი ქონდეს. Та зян цар მიაყენონ ვიღაცებს საზოგადოებაში. დამოზარდების თემა, ბულინგის თემა, ვახსენეთ უკვე ეს ყველაფერი. თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორ შეიძლება ისე მოხდეს, რომ სამაგალითო არ გახდეს მოზარდებისთვის ის, რაც თქვათ, ამას წინ ორი დღის წინ მოხდა ტელევიზიაში. როგორ შეიძლება ეს გაკეთდეს? თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ? მე მგონი პრინციპში გავაგრძელებ ისევ დავითის მიერ წამოწყებულ საუბარს ჟურნალისტებს და მედია საშუალებებს მოიხსენებთ ხოლმე მეოთხე ხელისუფლებად, ხო? მე მგონი ამას ყველა ხვდებით და ყველა ვაღიარებთ თავად ჟურნალისტების გარდა, იმიტომ რომ ამ ხელა ძალაუფლების ქონა რომელიც მათ მართლა გააჩნიათ. მეორეს მხრივ არის უზარმაზარი პასუხისგებლობა. ამ ხელ ძალაუფლება და ბერკეტები რო გაქვს ხელში, ხა კეთილიინებე და უფრო დაფიქრდი რას და როგორ აკეთებ. საზოგადოებრივი ცნობიერების შესაცვლელად ხა არაფერ ახალს არ ვამბობ და განსაკუთრებულს ტელევიზია არის ყველაზე ძლიერი იარაღი, ხო? და როდესაც ბოლოს და ბოლოს ყველაფერს რო თავი დავანებოთ მედია სტანდარტები და ეთიკა ხომ არსებობს, ის მაინც ხომ შეიძლება რომ დავიცოთ თავი რომ დავანებოთ, ვთქვათ, რაღაცა საერთაშორისო და ადგილობრივ კანონმდებლობებს და კონვენციებს, ადამიანთა უფლებათა დეკლარაციებს და ამისი დაზეპირება მოთხოვოთ ჟურნალისტს. თვითონ საზოგადოება მაი ლაშაბრაც მოყვა, როგორ უნდა ირეაგიროს აი ესეთი ტიპის ფაქტებზე, რომ ნაკლები მოხდეს შემდეგ. აი იგივე ის რომ უჩინლოს, ვთქვათ, აი ანუ საზოგადოება ხო უნდა იყოს ამისთვის მზად და ვთქვათ, აი ცოდეს როგორ გასცეს სასუხი ასეთ გამოწვევებს. საზოგადოება ბევრად აქტიური უნდა იყოს, თუმცა ცოტა ხა მეუხერხულება მისი თქმა რომ ვიღაცას ესე გულთხრა საზოგადოების წევრს რომ შენ ესეთი უნდა იყო მებრძოლი საკუთარი უფლებების და საკუთარი ინტერესების დასაცავად და არა მარტო საკუთარი, არამედ შენს გვერდით მცხოვრები მეზობელი იქნება ყველასთან. თუ თუნდაც სრულად უცნობი. პრობლემა ის არის, რომ ძალიან ხშირად ადამიანებმა მართლა არიციან საკუთარი უფლებების შესახებ. ხა მე პირადად მუშაობ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა საკითხებზე და ამ კონტექსტში ვსაუბრობთ ხოლმე ყველაზე მეც, მაგრამ ეს მარტო შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა პირებს არ ეხებათ. ერთის მხრივ ეს არის პირადად ჩემიც და არასამთავრობო სექტორის და სამოქალაქო საზოგადოების პასუხისგებლობაც, რომ ჩვენმა ეგრეთ წოდებულმა ბენეფიციარებმა არიციან საკუთარი უფლებების შესახებ და საერთოდ რისთვის ვართ ჩვენ. ეს მართლა ბენეფიციარები ხო არ არიან იმისათვის, რომ რაღაცა კონკრეტული რაოდენობა მივუთითოთ პროექტში და დონორს გავუგზავნოთ, ხომ? ანუ ეს პრობლემა არის. პრობლემა არის კიდევ ერთი, შეიძლება ცოტა გადახვევა გამომივიდეს, მაგრამ მაინც მინდა დავუბრუნდე შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა თემას, მიუხედავად იმისა, რომ მე ეს მანამდე 22 წელშიც აღვნიშნე და კიდევ ერთხელ აღვნიშნე და ახაც გავიმეორებ, რომ ჩვენ არ ვაკეთებთ აქცენტს და არ ვაპელირებთ იმაზე, რომ ნიჭიერი ვთქვა ერთი მონაწილე იყო ან შეიძლება ყოფილიყო ან სულაც არ იყო შეზღუდული შესაძლებლობების მქონე. საერთოდ არ აქვს ამას მნიშვნელობა. დამოკიდებულებაზე საუბრობთ ამასთან. საერთოდ არ აქვს ამას მნიშვნელობა და გაიჟღერა ასევე იმ არგუმენტებმაც, რომ ამითი რომ გამოხმაურებაში ფიგურირებდა ეს მოსაზრება, რომ ეს ადამიანი არის შესაძლოა იყოს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე, ამითი უფრო მეტი ზიანი მიადგა თითქოს მას, ვიდრე იმითი, რომ ესე ეთერში მთელ ქვეყანამ არხიან შოუიანად დასცინა. ნინო, იყო თუ არა ეს აი კონკრეტულად ერთი ადამიანის მიმართ განხორციელებული დისკრიმინაციული ფაქტი? გავანებოთ ახლა თავი აბსოლუტურად ის შეშმო თემის წარმომადგენელი იყო არ იყო, უბრალოდ ერთი კონკრეტული ადამიანის წინააღმდეგ განხორციელებული ნამდვილად იყო. იმის და მიუხედავად ეს ადამიანი ამას აცნობიერებს თუ არა, მოგმართავს თუ არა რომელიმე არასამთავრობო ორგანიზაციას იმისათვის რომ იმიზნით რომ აი თავი რაღაც შეურაცხყოფილად ვიგზენ და დამეხმარეთო, ამას
იცით რა არის, მნიშვნელობა არ აქვს. იმ არავითარ შემთხვევაში არ მინდა იმის თქმა, რომ ამ ადამიანს არ უნდა ვკითხოთ, მან რა იგრძნობა პირველ რიგში მას არ უნდა დავუკავშირდეთ. უბრალოდ, აი მაგალითად პარალელი რომ გავავლოთ, გვინახავს და გვსმენია ხომ, როდესაც ძალადობის ხორბლი ქალი მაგალითად ამბობს იმას, რომ არაფერი ამაში უცნაური არ ხდება, არ აუშავს. კაცია და უნდა დამარტოს, აბა. ამოხდა მე. ამაზე რეაგირება ხო გვაქვს? და თქმა უნდა. და სწორია რომ გვაქვს, არ უნდა გვქონდეს. ამ შემთხვევაში რატომ გვაქვს ეს ორმაგი სტანდარტი ახსენა ლაშემ? და კიდე მაინც მინდა დავუბრუნდე, ამას არ პრინციპში არ ვამბობ ჟანასთან კავშირში, მაგრამ უნდა გავაკეთო ამაზე აუცილებლად კომენტარი. შეზღუდული შესაძლებლობის ქონა, მინდა შევახსენო ჩემს კოლეგებს, რომ დიაგნოზი არ არის. შეზღუდული შესაძლებლობის ქონა, ფსიქოსოციალური საჭიროება, სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროება, ეს არის გარკვეული მდგომარეობა და დროის მოცემულ მონაკვეთში გარკვეულ გარემოებათა დამთხოვით შენი იდენტობა. ამ თვალსაზრისით ამჯერ თუ გავყვებით, შეზღუდული შესაძლებლობის ქონა პირი არის ისეთივე იდენტობა, როგორც ქალი, კაცი, ტრანსგენდერი, სომეხი, ქართველი, მართლმადიდებელი და ასე შემდეგ. ამისი ხსენებით არავისი შეურაცხყოფა არ ხდება. ის რომ ჩვენ ვამბობთ რომ არ ვახსენოთ რომ ვიღაცა თუნდაც შეიძლება იყოს ან რაღაცა ეჭვი გქონდეს რომ არის შეზღუდული შესაძლებლობის ქონა პირი, ეს არის იმ მედლის მეორე მხარე, რომ ამაზე არ უნდა ვისაუბროთ, რომ ეს პირველი მხარეც არის ის რომ ჯერ კიდევ ზოგიერთი ოჯახი ამ ადამიანებს უბრალოდ მალავს და ჩვენ ვამბობთ რომ ეს ადამიანები უბრალოდ არ არსებობენ. მის შეზღუდული შესაძლებლობები აინშტაინის აქვს ფანტასტიკური რამ ნათქვამი რომ ყველა ადამიანი არის შეზღუდული რაღაც შესაძლებლობებში, იმიტომ რომ თებს რო ხოვო რა ვიდეს ხელზე. მიუხედავად იმისა რომ სტატუსი არ აქვს და ფორმა ასე მიდევს თუ არა სახში, გარკვეულ შესაძლებლობებში მეც მოგ შეზღუდული. ლაშა, მე ვიცი რომ გააგრძელეთ. რა მინდა თქვა, ახსენეთ თქვენ რა შეიძლება გააკეთოს საზოგადოებამ იმისთვის რომ რაღაცნაირად პრევენცია მოხდეს ესეთი ამბების. მე ყოველთვის მომყავს ბავშვთა საკითხების მაგალითი. მე თვითონ ანუ შედარებით უკეთ ვარ ამ თემაში გაცნობიერებული, იმიტომ რომ 2 წელს განმავლობაში მონაწილეობდი ბავშვთა საკითხების მონიტორინგში ქართულ მედიაში და ვიცი რამხელა ცვლილება არის მომხდარი იმ მიდგომებში, რაც აქვთ დღეს ქართულ ჟურნალისტებს ბავშვებთან დაკავშირებულ თემების გაშუქებისას. თუ კი 7 წლის წინ ქართული ჟურნალისტი აბსოლუტურად სივსისხლიდან დაჩვენებდა გაუპატიურებულ არასრულწლოვანს, დაასახელებდა სახლს, სადაც ის ცხოვრობდა, იტყოდა აჩვენებდა მშობლებს, აჩვენებდა მსხვერპლს, კი როგორ მოხდა ეს ყველაფერი, კი და მოაყოლებდა ხელთავიდან მთელ ამ ამბებს. დღეს აღარ ხდება ესე, მიუხედავად იმისა, რომ დღეს კვლავაც რჩება პრობლემები ბავშვთა საკითხების გაშუქებისას ქართულ მედიაში. არსებითად არის შეცვლის სურათი და მაგალითად 6 თვიანი მონიტორინგის დროს, რომელიც ჩავატარეთ ქარტიის ფარგლებში UNICEF-ის პროექტთან ერთად, თითქმის ორი შემთხვევა იყო, თუ ერთი თუ არ ვთვლები, როცა მოხდა მსხვერპლის იდენტიფიცირება. 6 თვის განმავლობაში მთელ ქართულ მედიაში იყო ეს პრესა, ონლაინ და ტელევიზია. შესაბამისად, რატომ მოხდა ეს, ანუ რამ შეუწყო ხელი იმას, რომ შედარებით ეთიკურად შეგხვდება დღესდღეობით ბავშვთა საკითხები. ჩემი ეს ერთ-ერთი მთავარი იყო ის, რომ საზოგადო რაღაცნაირად სამოქალაქო საზოგადოება, თვითონ სამოქალაქო საზოგადოება ჩამოყალიბდა იმაში, რომ ესე არ შეიძლებოდა და მოხდა ყურადღების კონცენტრირება ამ თემის მიმართ, იგივე მედია საზოგადოებაში და დაიწყო აქტიური მუშაობა მაგალითად ქარტის ეგიდით. და დღესდღეობით უკვე მაუწყებლებმა გააფორმეს ხელშეკრულება ქარტიასთან და UNICEF-თან, სადაც თქვეს, რომ თუ კი ჩვენ დავარღვევთ ბავშვის უფლებას ჩვენ გადაცემაში, ნებისმიერ ადამიანს შეუძლია გვიჩივლოს მაშინ, როცა აქამდე იყო, რომ მხოლოდ და მხოლოდ იმ ადამიანს შეეძლო რომ ეჩივლა, ვისაც ზიანი მიადგებოდა. შესაბამისად, ანუ მგონია, რომ ეს ერთი მაგალითი არის ძალიან კარგი, ასე ვთქვათ, შემთხვევა იმ განსაზოგადებლად, ხო, განსაზოგადებლად, რომ თუ კი ჩვენ ვერ მოვთხოვთ მთელ 3.5 მილიონ ადამიანს, რომ იყოს აქტიური და იყოს იმავე სამოქალაქო შეგნების, რაც ვთქვათ, დიდ ბრიტანეთში, სადაც ერთი შოუ რო გავიდეს, სადაც არის დისკრიმინაციის ელემენტი, შეიძლება რამდენიმე ათასი ზარი განხორციელდეს იმ შოუში და შეიძლება რამდენიმე ასეულობით საჩივარი დაიწეროს იქაურ თვით რეგულირების ორგანოებში. ჩვენთან ესე არ არის ჯერჯერობით სამწუხაროდ, მაგრამ არ ვართ, არ გვაქვს ამის ტრადიცია და ჯერჯერობით ჯერ კიდევ პროცესში ვართ იმის გააზრების, რომ
მედია, შეიძლება არის კერძო კომპანია, მაგრამ რაღაც თვალსაჩინო. პასუხისგებლობა საზოგადოების წინაშე აქვს აუცილებლად. Და მეორე რაც არის, ანუ ისევ მედიებმა უნდა გაანალიზონ თავიანთი პასუხისგებლობები. ანუ მე სულ ამბობ ამას, რომ მე მგონი ჩვენ თვითონ არ გვჯერა ჟურნალისტებს საკუთარი შესაძლებლობების და ეს არის პრობლემა. ანუ ჩვენ თვითონ მაი ასათიანი ძალიან ხშირად მიუხედავად იმისა, რომ ეხა აღარ არის მოდაში მაი ასათიანის კრიტიკა და უფრო მაი ასათიანის ქება არის მოდაში. მაი ასათიანი გულწრფელად ვერ ხვდება რამ ხელაზე გავლენა აქვს ამ ადამიანს, მაგალითად ნებისმიერი იმ ადამიანის ცხოვრებასთან დამოკიდებულებაში, რომელსაც გამოიყვანს ის სტუმრად. ან ნანუკა ჟორჟოლიანი, ან ნებისმიერი ეკა ხოფერი. ნებისმიერი აბსოლუტურად ნუ გამოყოფ ნურავს. მე მგონი ანუ ერთ-ერთი ყველაზე ესეთი მაგალითი იყო, როცა ეკა ხოფერი 19 წლის ბიჭს კითხა ქონდა თუ არა სექსი, მხოლოდ იმის გამო, რომ ეს ბიჭი იყო ჩემთან შედარებით ცოტათი ფერხორციანი, ვიდრე მე ვარ. შესაბამისად, ანუ თვითონ ჟურნალისტებმა, თვითონ მედიებმა და მედია მფლობელებმა უნდა გაანალიზონ და კიდევ ერთხელ, არ ვიცი, არ მინდა რომ მორალის სფეროში გადავიდე მართლა, იმიტომ რომ მგონია რომ მან რო გადავიდეთ შეიძლება საერთოდ ჩიხში მოექცეთ, მაგრამ ერთი რამეა რომ 21 საუკუნეში, აი უბრალოდ ერთამოსკურა ინტერნეტის ეპოქაში კიდე უფრო ფრთხილად არის მოსაპყრობი ადამიანის ბედი, იმიტომ რომ ადამიანის ერთი ცუდად გადაღებული კადრი შეიძლება გახდეს მიზეზი იმის, რომ მთელი ინტერნეტს მოედება და ამ ადამიანს დაუნდობს. და შეიცვალოს ადამიანის ცხოვრებაში მთლიანად ყველაფერი. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მობრძანდით და დაიწყეთ ამ თემაზე საუბარი. მე კიდევ ერთხელ მინდა ყველა იმ ადამიანს, ვინც დღეს ხსენებული იყო, უთხრა რომ ყველაფერი ეს ზუსტად ისევე მეხება მე როგორც გეხებათ თქვენ, ამიტომ ეს მივიღოთ მხოლოდ კეთილგანწყობილად და ვეცადოთ რომ ვიცხოვროთ იმ საზოგადოებაში, რომელშიც გვინდა რომ ვიცხოვროთ, ვიდრე რომ ცალფრივი არ არის ჩვენი ურთიერთობა, ჩვენ აქედან მერე გავდივართ და შევდივართ იმ საზოგადოებაში, რომელიც თან არსებობს ჩვენთან ერთად. და მე მინდა ეს საზოგადოება იყოს ძალიან კარგი, ძალიან კეთილგანწყობილი ერთმანეთის მიმართ და ვიცხოვროთ ნორმალურ ქვეყანაში. ჩვენ ახლა მომების ჭრაზე გავდივართ და მე ჩვენ სტუმრებს აუცილებლად შევიპირებ, რომ შემდეგ გადაცემაში უკვე დიდ რეალურ სივრცეში უსათუოდ შევხვდებით ერთმანეთს და ამ თემას მათთან ერთად, ვისაც ეს ეხებოდა, აუცილებლად გავშლით. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის, ჩვენ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. საღამომშვიდობისა, მოკლედ იმ მთავარი თემების შესახებ, რომელსაც თქვენ ვრცლად უკვე მოამბეში 8 საათზე ნახავთ. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში დაკითხვები გრძელდება ეგრეთ წოდებული მოდულის შენობაში. დღეს ნუგზარ ციკლაური, ნიკა გვარამია და კობა ხაბაზი მოწმის სტატუსით დაკითხეს. გივი თარგამაძე კი ამ დრომდე უწყებაშია. საქმე კვლავ ფარულ ჩანაწერებსა და სახელმწიფო ხელისუფლების დამხობის ან ხელში ჩაგდების მიზნით გადატრიალების მცდელობას ეხება. მოწმეთა ნაწილი ჩანაწერების ავთენტურობას ადასტურებს, ნაწილი კი ფალსიფიცირებაზე საუბრობს, თუმცა არ უარყოფს რომ რუსთავი ორის დასაცავად ცოცხალი ძალის მობილიზებას აწარმოებდა. რა განცხადებები გაკეთდა მოდულის შენობასთან და რაკს უკავშირებენ მოწმეების 315 მუხლით სისხლის სამართლის საქმის აღწერას. დეტალები ერთ საათში. საკადრო ცვლილებები თბილისის მერიაში გიორგი არეშიძე და ბიძინა გიორგობიანმა თანამდებობები დატოვეს. სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა და ეკოლოგიისა და გამწვანების სამსახურების ხელმძღვანელები პოსტებს საკუთარი სურვილით ემშვიდობებიან. აცხადებს დავით ნარმანდია. გასფიქრობენ მერიაში მიმდინარე ცვლილებებზე საკრებულოს უმრავლესობისა და უცირესობის დეპუტატები და როგორ ხსნიან საკუთარ გადაწყვეტილებას უკვე ყოფილი მაღალჩინოსნები. არ გამოგვჩეთ რეპორტაჟი და პირდაპირი ჩართვები მთავარ გამოშვებაში. რუსული ბუნებრივი აირი ცხინვალში როდიდან დაიწყებს გაზპრომი არაღიარებული რესპუბლიკის სოფლების, მათ შორის ახალგორის გაზიფიცირებას? დეფაქტო პრეზიდენტი ლეონიდ თიბილოვი წლის ბოლომდე გაზპრომის ხელმძღვანელობასთან შეხვედრას აანონსებს. უკვე ცნობილია, რომ საოკუპაციო რეჟიმმა რუსული ენერგოგიგანტის შულობილ კომპანიასთან ერთად შიდა ქსელის სქემა მოამზადა. რა გზით მომარაგდება ოკუპირებული ცხინვალი რუსული ბუნებრივი აირით და რას გულისხმობს გაზიფიცირების ახალი გეგმა? სალომე ქოქიაშვილი მუშაობს თემაზე. ესტონეთის შემდეგ ლიტვა ირაკლი ღარიბაშვილი ბალტიისპირეთის ქვეყნებში ვიზიტს განაგრძობს. ვილნიუსში პრემიერი ლიტველ კოლეგას შეხვდა. ალგირდას ბუტკევიჩუსი იმედოვნებს, რომ საქართველოს მოქალაქეები ევროკავშირთან უვიზო რეჟიმით სარგებლობას მალე შეძლებენ. რა საკითხები განიხილეს პრემიერ-მინისტრებმა და რა თემებზე გაკეთდა აქცენტი ვილნიუსში? ვიზიტის დეტალებს მთავარ გამოშვებაში ქეთევან ქარდავა გაგვაცნობს. ეროვნული არქივის ახალი აუდიო პროექტი ვია 75 ნანი ბრეგვაძე ცისფერი ტრიო და 60-70-იანი და 80-იანი წლების სხვა საესტრადო მუსიკა და სიმღერები მალე ყველასთვის ციფრულ ფორმატში იქნება ხელმისაწვდომი. ცნობით 40 ნაცნობი და გამორჩეული კომპოზიცია ინტერნეტში აიტვირთება. არქივში დაცული ფირფიტების ნაწილი უკვე დამუშავდა და მსმენელს ელოდება. ახალი პროექტის შესახებ არ გამოგვჩეთ ნათიკა ბერძული სიუჟეტი. დღის ეს და სხვა მთავარი ახალი ამბები ვრცლად მოამბეში 8 საათზე. დროებით.
მე არ საიდან მოვედი, ისევე როგორც ჩვენ. მე ღარიბ ოჯახში ვიზრდებოდი, ღარიბ ქალაქში, ისევე როგორც ჩვენ. თუმცა ჩვენ შორის დიდი განსხვავებაა. მე რაღაც მაინც გავაკეთე საკუთარი თავისთვის. აი შენ კი მაქსიმუმ რაც შეგიძლია ისაა რომ იყო ჩემნაირების მონა. აბა რა ხდება? წარმატება. კი ხარ უმადური პატარა ნაგავი. პატარა რა? დაასრულე. არ დაიწყო მირმასაც წააგე. ხომ გაიგე და რომ არ გავაკეთო? სანაგვეზე მოგისურით და სიამოვნებით დაველოდებით ჩვენ სიკვდილს. სამი საათი და 45 წუთი. ჩემპიონთა ლიგის ჯგუფური ეტაპის მატჩი. ბაიერნი არსენალი. შეხვედრას წარმოგიდგენთ Nissan-ი და PlayStation-ი. UEFA-ს ჩემპიონთა ლიგის სპონსორი. პარასკევს 22 საათზე სოციალური ток-შოუ რეალური სივრცე პირველზე. დაუბრუნდით ყოველდღიურ სივრცეში ძალიან მნიშვნელოვანი თემით, რომელიც თამარ შვენიერაძე მოგვიმზადა, თუმცა მე პატარა შესავალს გავაკეთებ და მინდა უბრალოდ ვაცნობო ჩვენს მაყურებელს, რომ რეალური სივრცე ток-შოუ პარასკევს 6 ნოემბერს პირველად გავა ამ სეზონზე ეთერში ძალიან მნიშვნელოვანი თემით და უბრალოდ დავაანონსე და მინდა რომ მაყურებელმა აუცილებლად ნახოს ეს გადაცემა. ახლა კი თემა, რომელსაც ჩვენ დღეს ვეხებით, ყოველთვის ვთვლით, რომ აქტუალური და მნიშვნელოვან თემებს გვერდი არ აუაროთ და შევთავაზოთ ჩვენს მაყურებელს, თუმცა პრიორიტეტულია ხოლმე ყოველთვის, როდესაც მათ მოსახლეობიდან მოდის მოთხოვნა განათლების თემასთან დაკავშირებულ პრობლემებზე და სწორედ ამ თემაზე თამარმა მომზადა ძალიან საინტერესო რეპორტაჟი. მე უკვე ვიცი რა თემაზეა საუბარი, ამიტომ უთმობ ახლა თაკოს დროს, რომ მან წარმოადგინოს თავისი რეპორტაჟი. საღამოშვიდობის, ამ თან მოგიყვებით, თან გაჩვენებთ. მოკლედ, ოზურგეთის რაიონში, იქ სადაც ადრე იყო გურული ჩაის პლანტაციები, 70-იან წლებში ჩამოსახლება დაიწყეს აჭარელმა ეკომიგრანტებმა და ამ ტერიტორიაზე ერთ სოფლად დასახლდნენ. დასახლებისკენ, როდესაც მივიდიოდით, გზად ეს სათამაშო მოედანი შეგხვდა, რომელიც არ არის უბრალოდ სათამაშო მოედანი, ბავშვებს მოუსმინოთ. მოკლედ, ბავშვებს უკვე აქვთ კონკრეტული წარმოდგენა, როგორი უნდა იყოს მათი ბაღი ამ მოედანზე, რა ფორმის, რა ფერის, რა მხელა. მაგრამ სანამ ბაღს დაუბრუნდებოდეთ, ცოტა რა მინდა გიამბოთ ამ დასახლებაზე. როგორც გავარკვიეთ, ეს არის დაახლოებით 120 კომლიანი დასახლება. აქ ბევრი პრობლემაა, ცუდი გზა, როგორც უკვე დაინახეთ. სახლები არ არის დამისამართებული. რესტორია წყალი არ აქვს. წყალი სერიოზული პრობლემაა. ამ წყალს სვამენ კიდევაც და იყენებენ სხვა საჭიროებებისთვისაც. მაგრამ მიუხედავად ამისა, აი ასეთი ინფრასტრუქტურული და სოციალური პრობლემებისა, ამ დასახლებაში ადამიანებმა პრიორიტეტულ პრობლემად დასახა სკოლამდელი განათლების ხელმისაწვდომობა. და სხვათა შორის ამას ძალიან კარგად ხსნიან. მოუსმინოთ ბატონ ავთო ირემაძეს. ხალი შეიძლება ჭურჭელში მოუყარო თავი და მოიტანო. ან გაწვიმდეს და რაღაც ჭურჭელში დაიგრო. გზა შეიძლება ორმოს შემოუვარო აიდან რაღაც, ან ჩახვიდე ორმოში და გადახვიდეზეთ. მაგრამ სწავლას განათლებას ვერ საიდან ვერ მოიტანო.
ამიტომ ძირითად პრიორიტეტად ჩვენ საგანმანათლებლო პრობლემა დავისვით და ხოთ ზედანზე მდგომ ორგანოებს რაიონის ხელმძღვანელობას რომ გაითვალისწინოს ჩვენი თხოვნა, ჩვენ ადრეც ჰქონდა თხოვნები. Საქმე იმაშია, რომ იქ სადაც ეს დასახლება მიმდებარედ არის სოფლები. Და ამ სოფლებში რასაკვირველი არის საბავშვო ბაღები. Და ცხადია ერთ-ერთი ვარიანტი ამ ადამიანებისთვის არის ამ სოფლებში ბავშვების დარება. Მაგრამ როგორც ჩანს ეს გარკვეულ სირთულეებთან არის დაკავშირებული. სოფლის მცხოვრებს მოусმინეთ ისევ, ქალბატონ. საშუალება არ აქვთ, ყველა ოჯახს ამისა რომ მანქანით ვატაროთ 6 კილომეტრზე და ყავს ბაღები. მერე მეორე აქ როცა გაზაფხული დადგება. ყველა ოჯახის კაცი მიდის საზღვარგარეთ სამუშიერად, რომ თორფული ხომ არ ჩინოს იმას ჩამადას მაუნდა. ვინმე მძღოლს ვერ ნახავ 65 წლის ქალი ვარ და რა გამტარებული ვიყავი მე რომ ბაღნები მე მეყვანა ბაღში. სული მქონდა ხელში ამოსული და გეხვეწებით ამაზე მეტი მადლი არ იქნება რომ აქ ბაღი იგუშინოს ჩვენ. აქ არის სოფლებზე ნასაკირალზე, ნასაკირალი და ბაღზე საუბარი. ლაპარაკი. პრინციპში პირველ რიგში რაც უნდა გკითხოთ, რადგან თქვენ ქალბატონო ქეთევანი უკვე დიდი ხანია მუშაობთ ამ თემაზე და აზრკარვადინოს თორები ქალბატონი ქეთევან ხიდაშელი ბატონი მერაბ ჯანუყაძე ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის და აქ არის ყველაზე მნიშვნელოვანი ის რომ თქვენ ჩამობრძანდით ოზურგეთიდან თავად რომ გასცეთ შეკითხვებს პასუხები და დარწმუნებულია რომ ეს პრობლემაც გადაიჭრება ოთხში ძალიან ვეცდებით რომ ეს ასე მოხდეს და თამაკი ქალბატონი ქეთევანი უკვე დიდი ხანია ადვოკატირებს ამ თემას თქვენ რაღაცნაირად ცდილობთ რომ მედიატორის ფუნქცია აიღოთ ამ ადამიანებსა და ადგილობრივ ასე ვთქვათ მუნიციპალიტეტს შორის. შეგიძლიათ მითხრათ რამდენი ბავშვია ბაღის ასაკში, ასაკის ახლა აი ამ დასახლებაში. ამ ეტაპზე მთლიანად არის 56 ბავშვი. Да შემდეგი წლისთვის ამას კიდევ ემატება დაახლოებით 77-მდე უკვე, ამიტომ 18 ბავშვი უკვე მოლოდინში ვართ. და საერთოდ ყოველწლიურად ეს თემი იმით გამოიჩა, რომ ყოველწლიურად დემოგრაფიული ზრდა შეინიშნება ბოლო 2011 წლიდან. 18-დან 25 ბავშვამდე იბადება წელიწადში. რაც კარგია. ბატონო მერაბ, თქვენ თუ იცნობთ ამ პრობლემას და თქვათ როგორ წარმოგიდგენიათ მისი მოგვარება? პირველ რიგში მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მოწვევისთვის და იმისთვის, რომ რეალურად შემეძლოს, აქედან გავწე კონკრეტულ ასე ვთქვათ, დასმულ პრობლემას პასუხი მოსახლეობის წინაშე, რა თქმა უნდა, რომლის წინაშე ძალიან დიდი ვალდებულება გვაქვს თითოეულ ჩვენთან, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ჩვენი ხელისუფლების პირობებში გადაწყდა ის, რომ პირდაპირი წესით იყოს არჩეული მერები, გამგებლები, აქ კიდევ უფრო განსაკუთრებული ვალდებულება გვაქვს თითოეულ მათგანთან, თითოეულ სოფელთან, ასევე ალბათ ისიც, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის რეფორმის შემდეგ მოხდა ოზურგეთის გაყოფა ქალაქ-ოზურგეთად და ოზურგეთის თემთან გაერთიანებათ, ცალკე მუნიციპალიტეტა ჩამოყალიბდა, სადაც პირდაპირ ორიენტირებული ვარ ჩვენ სოფლებს. ეხა მინდა პირველი შენიშნა ჩემი, რაც თქვენ აღნიშნეთ, რომ აქ მიმდებარე სოფლებში არის ბაღები და ამ სოფელში კონკრეტულად არ არის ბაღი, მინდა გითხრათ, რომ ეს ცალკე აღებული სოფელი არ არის. კი, მესმის დასახლებაა. ერთი წუთი დავასრულებ, მე თქვენ ანუ ჩვენი მუნიციპალიტეტი შედგება 28 ადმინისტრაციული ერთეულისგან, 28 თემისგან, სადაც შედის დაახლოებით 74 განსახლების ადგილი და სწორედ ერთ-ერთი განსახლების ადგილი არის დავზუს ნასაკირალი. ასე რომ, მინდა გითხრათ, ჩვენთვის თავარი და რეალური არის პრიორიტეტების შერჩევა ხალხთან ერთად, მოსახლეობასთან ერთად, რომელზეც ჩვენ არაერთხელ ქონია შეხვედრები მათთან და სწორედ ყველა პროექტი რომელიც ხორციელდება მუნიციპალიტეტში ჩემი მოსვლის დღიდან წელიწად და სამი თვეა რაც მე გამგებლად ვარ არჩეული ამ წელიწად და სამი თვის განმავლობაში ყველა პროექტი რეალურად მოხდა მათთან შეთანხმებით და აი ესე თუნდაც სოფლის პროექტი იქნება ეს რეგიონში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან გამოყოფილი თანხა იქნება თუ სტელჰიის სალიკვიდაციო სამუშაოები ყველაფერს აბსოლუტურად მათთან შეთანხმებით რა თქმა უნდა იმ შესაძლებლობიდან გამომდინარე რასაც გვაძლევს ფინანსები რა შეეხება კონკრეტულ პრობლემას რა თქმა უნდა ამ საქმის კურსშიც ვარ და ეს ყველაფერი 2017 წელს დაგეგმილიც გვაქვს და დაგეგმილიც იყო. რა შეიძლება ეს არ არის არავის მე მინდა გითხრათ ისიც რომ წელს მუნიციპალიტეტში პირველად დაუნერგეთ ეს სისტემა რომ განსაკუთრებულად გვეზრუნა
მომავალ თაობაზე. Სწორედ ამიტომ ჩვენ უკვე მომავალ წელს გათვალისწინებული ვიყავით და 2 მილიონ ლარამდე ავა მათი ბიუჯეტი, ანუ 34 ბახს ემსახურებით ამ ეტაპზე. ასევე წელსვე დასრულდება ერთი ულტრათანამედროვე ტიპის ბაღი სოფელ ჭანიეთში. ასევე დაწყებული გვაქვს სოფელ ბაღში ბაღის მშენებლობა, ახალი ბაღის მშენებლობა. ასევე დაწყებული გვაქვს ბაღის მშენებლობა სოფელში. ერთი წუთი დავასრულებ და ამის შემდეგ ძალიან გთხოვთ, იმიტომ რომ მე მინდა რომ რეალურად ისწრებს ადამიანებმა ეს რაც ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით რომ ბაღებს აშენებთ, ეს ინფორმაცია არის. უბრალოდ ამ დასახლებაში და მე მგონია რომ მაინც დასახლება ვთქვი და არა სოფელი, ამ დასახლებაში. ესე მაშინ ბოდიშვიხთ, იმიტომ რომ რაღაცა ხშირად მიწერი აქ დასახლება. მოკლედ ამ დასახლებაში ეს ადამიანები უკვე ძალიან დიდი ხანია ამ ბაღის აშენებას ითხოვენ. თქვენ რადგან შეხვედრი ხართ ამ ადამიანებს, ალბათ მოგისმენიათ როგორ ასაბუთებენ ისინი, როგორ გამართული სამოქალაქო პოზიციით ასაბუთებენ, რატომ არის მნიშვნელოვანი სკოლამდელი განათლების ხელმისაწვდომობა. აი, სანამ 2017 წელს დაუშვათ ააშენებთ ამ ბაღს და ამაში შეიძლება რომ მეჭი არც გვეპარებოდეს. როგორ შეიძლება ეხლა ამ წუთას დავეხმაროთ ამ ადამიანებს, რომ მათთვის ეს ბაღი, ანუ სკოლამდელი განათლება იყოს ხელმისაწვდომი? ან რატომ არ შეიძლება და რომ უფრო ადრე აშენებთ? მე გეტყვით, კიდე ერთხელ ამბობ. ეს არის ერთ-ერთი ტერიტორიული ორგანოს კონკრეტული დასახლება, განსახლების ადგილი. დასაკრიალში არის ბაღი არსებობს, ასევე არსებობს ბაღი სოფელ დუაბზუში. და შესაბამისად კიდევ ერთხელ ვთქვი, რომ ეს ბაღი, ეს რა ქვია, ძიმიც რაც შეეხება ძიმიჩიც არის ბაღი. მაგრამ ყველაზე ახლოს სივრცით მოწყობის კუთხით ეს არის დუაბზუსთან, უფრო ახლოს 6 კილომეტრია დუაბზუსთან და ნასაკირალთან. შესაბამისად კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენი პრიორიტეტი ამ შემთხვევაში არის ის, რომ ამ არსებული თანხებიდან გამომდინარე ჩვენ გარდამავალი პროექტი გვაქვს ორი. იმიტომ რომ მიცდა ალბათ რომ ოზურგეთის მუნიციპალიტეტი არ არის ზოგადად იმ მუნიციპალიტეტთა ნუსხაში, რომელსაც აქვს ძალიან ბევრი შემოსავლები, ჩვენ რეალურად დამოკიდებული ვართ ცენტრალურ ტრანსფერებზე. აქედან გამომდინარე სამი ულტრათანამედროვე ტიპის ბაღის მშენებლობა, რომელიც დავიწყეთ. თქვენ მეტყვით რომ რომელიმე კონკრეტულ სოფელში, ან ჭანიეთში, ან ბაღში, ან სოფელ ცხენისწყლის ანალოგიურად ბაღდადის განსახლების ადგილში ან უნდა დაგვეწყო ბაღი მშენებლობა, ამას ხო ვერ ვიტყვით არა. მე ამას ვამბობ, რომ ეს ხდება პერმანენტულად, ხდება აი ესე ყოველ წელზე გადათვლილი გვაქვს, ეს შეთანხმებულია, რა თქმა უნდა, ეს შეთანხმებულია როგორც ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან, ასევე სამხარეო ადმინისტრაციასთან. ქალბატონ ქეთევანი იყო ჩემთან მოგზაურობული, ჩვენ გავიარეთ ეს ყველა პრობლემა და მან კარგად იცოდა ამის შესახებ. ასევე იყო ბატონ ზვიად ყაჭანტირაძესთან, ჩვენს დეპუტატთან, ასევე იყო გუბერნატორთან შეხვედრაზე და ეს თემა გავიარეთ სხვათაშორის სწორედ იმ დღეს, როდესაც ოზურგეთის მუნიციპალიტეტში ჩატარდა გასვლითი შეხვედრა ცენტრალურ ბიუჯეტის განხილვასთან დაკავშირებით. ანუ ამის შესახებ ჩვენ არაერთხელ ვისაუბრია და კიდევ მეტიც. მე მინდა გითხრათ, რომ სწორედ აი ამ უბანს, სწორედ ამ განსახლების ადგილს აქვს დამისამართების პრობლემა წლების განმავლობაში, რომელზეც მუნიციპალიტეტმა უკვე მომზადებული გვაქვს პროექტი და 7 ნოემბერს ის გავა საკრებულოს დონეზე. შესაბამისად დამტკიცდება და აქედანვე დავიწყებთ ამ პროცედურებს და ეს პრობლემაც მოიხსნება. წამომატებით ხო? ხო, ბატონო. წყალზე ხომ არ გაქვს? გეტყვით ეხლავა. ერთი მცირე შეკითხვა. სანამ თქვათ ბაღის მშენებლობის თემა გადაწყდება, არის თუ არა შესაძლებელი რაიმე თქვათ ავტობუსის დანიშნვა ბავშვებისთვის, რომ აი ეს 6 კილომეტრიანი მონაკვეთის გადალახვა არ იყოს თქვათ პრობლემა ქალბატონისთვის, რომელიც 75 წლისაა და დარწმუნებული ვარ, ალბათ თქვენ ხვდებით, რომ 75 წლის ქალბატონი ასე იოლად ვერ დაფარავს. კიდე ერთხელ აღნიშნავ რა, ეს არის ერთ-ერთი ძალიან დიდი მუნიციპალიტეტი ამ შემთხვევაში, ზუგდიდის შემდეგ შეიძლება ითქვას, რომ სიდიდით მეორე მუნიციპალიტეტი გავხდით. აა ესე ვთქვათ, ძალიან ბევრ სოფელს ანალოგიური პრობლემები აქვს. ეს არ არის 1 წლის პრობლემა, არც 3 წლის და არც 4 წლის პრობლემა. ეს არის ძალიან ბევრი წლის პრობლემა. სწორედ ამიტომ სამწუხაროდ თითქოს ისე დაისვა ეს კითხვა, რომ ეს რაღაც მოკლე მონაკვეთში გავხდა და ეხლა გავუშვა ადამიანებს ამის განცდა, რომ ეს ყოფილიყო, როდესაც ჩვენ კიდე ერთხელ ვამბობ, ეს ჰქონდა ჩადებული 2017 წელს, იმიტომ რომ ჩვენ ვიწყებთ ამ ეტაპზე პირველ რიგში რაც გითხარით, დამისამართების პრობლემის მოგვარებას, ასევე სოფელ ნასაკირალში ვიწყებთ ასფალტის საფრის მოწესრიგებას, რომელიც 2016 წელს განხორციელდება და 2017 წელს უკვე გადავიდოდეთ კონკრეტულ სამუშაოებს. მე რატო გეტყვით? გეტყვით ეხლა რატომაც ხდება ეს? როგორც აღნიშნე 28 თემი, ყველა სოფელს აქვს კონკრეტული მოთხოვნა და ამაში რა თქმა უნდა ვეთანხმებ. და იდენტური პრობლემები თუ სხვადასხვა? რა თქმა უნდა, წლის პრობლემა არის ძირითადი პრობლემა, სხვადასხვა. რა თქმა უნდა, წლის პრობლემა, რომელიც ძალიან ბევრ სოფელს აქვს. როგორ მეტყვით,
იყო პრობლემები, როდესაც ანალოგიური მოთხოვნით გამოდიოდა, ბავშვად სიტყვაზე ვამბობ, ეხლა აი კონკრეტის მოსახლეობა, როდესაც მაგალითად არ ჰქონდათ გზა. წელს უკვე ამას ვაღარეთქვენ, იმიტომ რომ დავამთავრეთ, დავასრულეთ გზა, გადავდივართ შემდეგ სოფელს. ანუ 28 სოფელს, 74 ასეთ განსახლების ადგილს ერთდროულად ამ მასშტაბურ სამუშაოებს გამორიცხულია, ვერ შევძლებთ ვერ გავაკეთეთ. გასაგებია, გასაგებია, ქეთისაც დაუთ. ეს პრობლემა რაღაც მომენტში ჩვენ გვჭირდება მის შეხსენება. მიუხედავთ იმისა, კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენი მუნიციპალიტეტი არის ერთ-ერთი ძალიან გამჭვირვალე იმ კუთხით, რომ ძალიან ბატონო, ჩვენ პრობლემების მოსმენა და არც მისი გადაწყვეტა ჩვენთვის ეს არის ჩაულობენ ბოლნე, რომელსაც ყოველდღიურად ამ თემს მოიცადოს 2017 წლამდე და თუ არ შეუძლია, რატომ არ შეუძლია? ეს არ არის კალატონთინას გადასაწყვეტი, პირდაპირ კეთის უკუგოკაცავს კალატონთინას მძახის, მაგრამ არავის. დავიწყე იქიდან, რომ ჩვენ წელს არ დაგვიყენები ეს პრობლემა, ანუ დაახლოებით 8 წელია, რაც გურიაში მუშაობ, როგორც არასამთავრობო ორგანიზაცია. 2011 წლიდან უკვე ჩვენი პირველი პროექტი იყო ზუსტად ამ თემში, ნასაკირალელი ქალები. და რატომ ავირჩიეთ ადვოკატირების თემათ ეს? ანუ 2011 წლიდან ესენი ასახელებენ პრობლემას, რომ მათ 2011 წელშიც იყო იქ გზის პრობლემა, წყლის პრობლემა, მაგრამ იქედან ასახელებენ საბავშვო ბაღს, რადგანაც თაობები გაიზარდა, რაც ისინი ჩამოსახლდნენ, თაობები გაიზარდა საერთოდ ბაღის გარეშე. საბავშვო, ანუ სკოლამდელი აღზრდის განათლების გარეშე და ამ გამოიწვია ზუსტად ის, რომ იგივე დაბანასაკირალში, სადაც ძირითადად დადის ეს ბავშვები სკოლაში, ძალიან დაბალი მოსწრება სწავლის. ანუ იმ თემში, სადაც ეს პრობლემა დგას, ანუ დასახლებაში, მხოლოდ 3 ახალგაზრდა, რომელსაც უმაღლესი აქვს დამთავრებული. ანუ დანარჩენი ჩვენ ფაქტობრივად გავწირეთ იმისთვის, რომ თურქეთში შავმოშებად იმუშაონ. ამის მიზეზს მივხედავ მხოლოდ და მხოლოდ ადრეული განათლების და მშობლებიც, დიახ. ქალები, რომლებიც საკმაოდ ადრე პატარა დედები არიან, ანუ 18-19 წლისებს უკვე 2 და 3 შვილი ყავთ, მათ ზუსტად დააყენეს საკითხი, მათ აღარ უნდათ თავიანთი შვილები გაიზარდნენ იგივე ყოფაში, როგორც გაიზარდნენ თვითონ. ზარი გვაქვს ჯუმათიდან, მოусმინოთ ორებელს. მეუბნებიან, რომ პატარა ტექნიკური ხარვეზია და რამდენიმე წუთში ეს ზარიც გვექნება. ანუ ეს პრობლემა იყო თავად თემში დაძრული და თქვენი შეხვედრის დროს მათ თვითონ გამოხატეს სურვილი, რომ თქვათ ყოფილიყო საბავშვო ბაღი, რადგან ეს არის პირდაპირ კავშირში იმასთან, მე რამდენად თქვათ უჩდება მას სურვილი, რომ სკოლა მიიღოს საშუალო განათლება, შემდეგ უკვე უმაღლესი და თქვათ იცხოვროს აბსოლუტურად სხვა ცხოვრებით, ვიდრე თქვათ იმუშაოს სადმე სხვაგან. ეხლა თაკო ამბობდა უკვე, რომ ზარია ჯუმათიდან, ეს ალბათ ბატონ მერაბის მისამართით არის ზარი, გისმენთ ყურად. პროტო გავარკვიოთ, ზარი მზად არის თუ არა, შეიძლება პატარა ტექნიკური პრობლემა. გისმენთ, მოგესალმებით. ეს უკაცრობად დიდი მადლობა, რომ დამაკავშირეთ ტელეკომპანიას და მე და ხო ოზურგეთის გამგებელს რა. კი ბატონო. მე ვიდარი თავიდან ოცნების სალტაკული ისა რა, მიხაროდა ეს ხალხი რომ მოდიოდა. მე მასთან ძანა გამგებელმა რომ ისავე ეხა რატო გადაახსენოთ, აი ჯუმათის ცხრის პრობლემა ბატონო მერაბ, გადაწყდება თუ არ გადაწყდება? ძალიან ხო და ძალიან გვიჭირს. მადლობთ კითხვისთვის და მივცეთ საშუალება ბატონ მერაბს. დიდი მადლობა, მინდა გითხრათ, მე მინდა მიულოცო ყველა ჯუმათელს ის, რომ უკვე ხელშეკრულება გავაფორმეთ კონკრეტულ კომპანიასთან, რომელიც დაიწყებს წელს კონკრეტულ სამუშაოებს და 2016 წელს ეს პროექტი დასრულდება. შესაბამისად წელს მოხდება დაახლოებით 250,000 ლარის ათვისება პირველ ეტაპზე, რაც საჭიროა მოსამზადებელი სამუშაოებისთვის. ასე რომ მინდა გითხრათ დამაჯერებლად, რომ ჯუმათს წალი ექნება 2011 წლის ბოლოს, 2017 წლის დასაწყისში. რომ ეს არის ორწლიანი პროექტი, შესაბამისად უკვე დასრულებულია ეს ტენდერი, ხელშეკრულებაც გაფორმებულია და რამოდენიმე დღეში უკვე დაიწყება კონკრეტული სამუშაოები. ანუ მე იმედი მაქვს, რომ ჩვენმა მაყურებელმა მიიღო პასუხი ბატონი მერაბისგან, ჩვენ აუცილებლად მივადევნებთ თვალს ამ პასუხსაც და აუცილებლად ნახავთ, მოხდება თუ არა ეს ისე, როგორც ბატონმა მერაბმა თქვა. ნება მომეცით გავარკვია, როდის მივულოცავთ დაუშვათ იმ თემს, რომელზეც ვლაპარაკობთ წყლის პრობლემის გადაჭრას. აუცილებლად ესე გიპასუხეთ, მე კიდევ ერთხელ მინდა აქედან უთხრა თითოეულ მათგანს, რომ ყოველთვის ეს ჩვენი ვალდებულებაც არის, რა თქმა უნდა, უპირველესად და პირდაპირ ვამბობ, რომ ნებისმიერი ადამიანი, რომელიც
ან ჩემი კაბინეტიდან, ან ჩემი მოადგილეების, ან ჩემ ნებისმიერი სამსახურის თანამშრომლის კაბინეტიდან უკმაყოფილო გადის, ეს პირველ რიგში არის ჩვენი პრობლემა. ასე რომ არავის არ კონდეს იმის განცდა, რომ რომელიმე პერსპექტივაც პრობლემის გადაჭრის სამთავში. აი, სწორედ თუ მეკნება საშუალება, აგიხსნით როგორ გავაკეთე ჯუმათის მაგალითზე როგორ მოხდა. ჯუმათს არა მარტო წყლის პრობლემა აქვს, აქვს სერიოზული პრობლემა გზის. იქ არის მეწყერსახში ადგილები, რომელიც რეალურად ძალიან დიდი ხანია ეს პრობლემა დგას, მაგრამ როდესაც ჩვენ შევხვდეთ მოსახლეობას და გადავწყვიტეთ, ნათი პრიორიტეტი რა იყო. გვითხეს, რომ ეს არის წყალი. შესაბამისად, თითოეულ მათგანმა უკვე იცის, რომ იქ ჩვენ 2016 წელს გზას ვერ დავიწყებთ, იმიტომ რომ ამის საშუალება ჩვენ ელემენტარულად არ გვაქვს. ამიტომ კიდევ ერთხელ ვამბობ, სწორედ ამიტომ აქედან გამომდინარე, ჩვენ 2017 წელს ჰქონდა ჩასმული ეს პროექტი, ასევე მუშაობთ, რა თქმა უნდა, დონორ ორგანიზაციებთან, თუ კი 2017 წლამდე ჩვენ გაგვიჩნდება კონკრეტული დაფინანსების წყარო, ჩვენ პრობლემა არ გვაქვს, იმიტომ რომ კონკრეტული პროექტი შესყიდული აქვს. რომ აღიარჩენეს თუ წყალის პრობლემა, წყლის პრობლემა გადაჭრა დავიბენი, ანუ კონკრეტულად. არა, ნებისმიერი პრობლემა, მე როგორ ვამბობ, ანუ არ დარჩება სოფელი, სადაც ჩვენ პროექტი არ ქონდეს განხორციელებული. ეს იქნება ბაღი, ეს იქნება გზა, თუ ეს იქნება წყალი. ანუ იმის მიხედვით, კიდევ ერთხელ ვამბობ, ყველა სოფელში ერთობლივად წყალს, გაზს, ასე უბრალოდ გაზი ჩვენ კომპეტენციაში არ შემოდის, წყალი, ეს არის ბაღები, ეს არის რა თქმა უნდა გზის მშენებლობა. ერთობლივად კონკრეტულ სოფელში სამივე პროექტს ვერ განვხორციელებთ. ეს მოხდება გადანაწილების პრინციპით. მაგალითად, თუ დავუშვათ წელს ვაკეთებთ და ჯუმაჩი დავიწყეთ გზის მშენებლობა, წყლის მშენებლობა უბრალოდ. ჩვენ იქ გზას დაახლოებით 2017 წელს. ეს იმიტომ რომ ჯუმათელებისთვის წყალია პრიორიტეტული. არა. თუ კი ორივე პრიორიტეტია, ორივე პრიორიტეტული. აი, ისინი თვითონ რეალურად გაძლევენ გარკვეულ გზავნილს, რომ ჩვენთვის ბაღია მნიშვნელოვანი. აი, ასე დროს ხდება მათი აზრის გათვალისწინება. რას ვამბობ? კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის ნასაკირალის თემი, შემავალი განსახლების ადგილი. ჩვენ ვიწყებთ კონკრეტულად 2016 წელს აქ გზის მოასფალტებას. ანუ ამ სოფელში ჩვენ ვაკეთებთ ძალიან სერიოზულ პროექტს. წყლის უბრალოდ გზის პრობლემის გადაჭრის გზის რეაბილიტაციას. ამიტომ ვამბობ, 2016 წელს ვერ მოხერხდებოდა ორი ამხელა პროექტის განთავსება კონკრეტულ სოფელზე. მხოლოდ და მხოლოდ ეს, მეტი აღ არაფერი არ არის. 2017 წელს ეს ისედაც ჩასული იყო, ანუ ამას არ ჭირდება მე კიდევ ერთხელ მინდა ქალაქოქეთს დაუსვა შეკითხვა, რა ნიშნავს ეს ადვოკატირება, ზოგადად როდესაც ჩვენ გვაქვს ეს პროექტი შესყიდული გვაქვს კონკრეტული პროექტით ჩვენ ყველა ადგილას ეს სამბახს რომელსაც ვაშენებთ იდენტური ტიპის იქნება ყველგან პროექტი უკვე გამზადებული გვაქვს და დაახლოებით 26000 ლარი დაგვიჭდა კონკრეტული პროექტის მომზადება ბაღის პროექტი გვიდევს უბრალოდ ეს უნდა მოხერხდეთ 2017 წელს არის ჩასმული და 2017 წელს განხორციელდება კონკრეტული მშენებლობა არის თემი ინფორმირებული იმის შესახებ რომ 2017 წელს მას დანამდვილება იმიტომ რომ ჩვენ როცა ქონდა კომუნიკაცია, საერთოდ არ იდგა ასე საკითხი. გავადმოკეთეთ, ჩვენ ყოფილი ხართ სხვა სოფლებში. როგორია საკითხი? ყოფილი ხართ სხვა სოფლებში. 74 ადგილას ჩვენ მიბრძანებულ ხართ და ჩვენ გიკითხავთ მოსახლეობისთვის, იქნებ სხვაგანაც უნდა ეს ბაღი. არა, ერთ გრამეს ვამბობ, თუ ჩვენს ორგანიზაციას უნდა რომ ქველმოქმედება გააკეთოს, ნასაკირალის ბაღში ჩვენ შეგიძლიათ რომ კონკრეტულად რასაც ამბობთ რომ ეხა აი ეს ინვენტარი შეიტანოთ შეიტანეთ, იმიტომ რომ ჩვენს ახალბაღში, რომელსაც მუნიციპალიტეტი ააშენებს 2017 წელს, ის იქნება ультраთანამედროვე ტიპის, სადაც იქნება აღჭურული და ჩვენ უზრუნველყოფთ ყველაფრის გაკეთებას, ასე რომ თქვენ შეგიძლიათ ეს კონკრეტული რაღაც, არ ვიცი, დახმარება გადაიტანოთ. ანუ 2017 წლისთვის ჩვენ შეგვიძლია უკვე ჩამოვიდეთ ჩვენი გადაღების ჯგუფი და გადავიღოთ ბაღი, რომელიც უკვე იქნება 2017 წელს დაიწყება მშენებლობა. კეთილი, თქვენ უნდა შეგიძლიათ. ორი წელს მაგალითად გეტყვით გარდამავალ პროექტებს აკეთებთ, იმიტომ რომ 1.5 მილიონი ლარამდე ჯდება ერთი ბაღის მშენებლობა. შესაბამისად ეს შეიძლება ერთ წელზე, ანუ წელს ვამთავრებთ, ჭანიეთს ერთ წელში მოვამთავროთ, იმიტომ რომ ქონდა ამის თანხა, მაგრამ ბაღი და ცხენის ხიდი იქნება გარდამავალი, რომელიც დავიწყეთ წელს. დასრულდება რაღაც პერიოდი შენებლობა წელს რაღაც თანხის ათვისება და 2017 წელს გაიხსნება. ასევე იქნება სოფელი ციხის ფერდიდან გვირეკავენ ახლა, უბრალოდ აღარ შემოყვავს არი, იმიტომ რომ დრო ძალიან ცოტა დარჩენილი და თუ არის კი გასაგებია, უბრალოდ თუ არის საშუალება რომ ეს გარე განათება გაკეთდეს და ასევე წყლის პრობლემა, როგორც ხედავ გურიაში ძალიან ინტენსიურად. მინდა გითხრათ რომ ძირთა და გარე განათებებს ჩვენ სოფლის მხარდამჭერი პროგრამები თუ აკეთებთ ხოლმე, როდესაც
Estanha, Sulete Kutni Sopels. Is that his father's house? Esaris, congratulations, Sopels, Swadas Hotan Saklebzer, Melibit Shemdek, Chuin Udivart, Treba, Trebis Okni, Gadat Swatin Lebes, Gadat Swatin Lebes, and Tankis, Hardwis, as it got. Tavidan Bulum, the Chartulia, Musa Leuba, the Mati Priority, the Bissapusum of Teba, and Utku Hartakis Kushit, his specialis to Aragana Teba, which is Alian Beer, Sopel Sher, the Samatabelic Aragana Teba, and Monsat Momolz Landa, which is the Kibatono, Ketis Mindar, Tavits, a famous from Mosat, Citro Advocate, Barato, Kagarizena, Tavits, Limitor Chuen, Musa Leuba Sustatin, Zeps, Vasta, Vitrazaris, Constituturat, Sutquat. Helmi sazgul ne mirebuli kho. Ay rotsa it gamagelte tigi ve nasakilashi tsqlis problema es mosakhleba gamovide da makhsus gzats gadaketa. Anu gzis gadaketo ar ari gamosavali kho. Am mosakhlebashi chatarde klevebi. Chven rato mainda maints avighet erti sopeli, imitoro mat problems kargat vitsnobdit. Miukhedat imisa ro kargat vitsnobdit tses maints chavatarit klevebi am sopelshi. Raodenobrivat dagvedgine ramden bavshs khonda is helmi sazgulobis problema kho. Da akhidan gamomdinare ამ მოსახლებას ვასწავლეთ რა მექანიზმები არსებობს იმისთვის რომ გადაიჭრას პრობლემა. ანუ ეთესობა პეტიცია ხელმოწერა შეგდოდა 200 არა პირიქით გითხარით რომ გზა გადაკეტეს წყლის გამო და ჩვენ ვასწავლეთ რომ გზა კი არ უნდა გადაკეტონ უბრალოდ ხელმოწერები უნდა შეაგროვონ პეტიცია უნდა შეიტანონ უნდა მოაწყონ გვალი მაგიდები უნდა ანუ დიალოგი უნდა შევიდნენ ხო ხო ჩვენ გავიარეთ მე მგონი და ვისაუბრეთ ამ თემასთან დაკავშირებით რომელიც როგორც ეხლა აი ფართო საზოგადოების წინაშე ამას ვამბობ ასევე გავიარეთ თქვენთან დეტალურად ყველაფერი. მე წუხარ რომ ზუსტად 20 წამია დარჩენილი გადაცემის და დასრულებამდე ბუნებრივია რაღაც უნდა ვუთხრათ. ბუნებრივია. მოსახლეობას მე ყოველთვის ვეუბნები, ყოველთვის ველაპარაკებით და ეს არის ჩვენი, ასე ვთქვათ, კიდევ ერთხელ ვამბობ, ვალდებულება პირდაპირი, იმიტომ რომ მე ბაღი აღშეული ვარ და შესაბამისად ყველაზე მეტად ვისაც აქვს ვალდებულება ვარ მე და ამის შემდეგ ჩემი გუნდი რომლებიც ვართ ამ შემთხვევაში ადგილობრივ დონეზე მე პირდები მათ რომ აი ეს პრობლემები რომლებიც მათ წინაშე იდგა ჩემი განგებლობის პერიოდში მათ არც ერთი აღარ იყო. კი ბატონო, ჩვენ აუცილებლად როგორც მედია, აუცილებლად მივადევნებთ თვალყურს ამ მოვლენებს და აუცილებლად მივაწვით ინფორმაციას მოსახლეობას თუ რამდენად შესრულდება ყველა ის დანაპირები რომელიც ბატონმა მერაბმა გურულებს და თავის მოსახლეობას ახლა მიაწოდა და ჩვენ რა თქმა უნდა ხვალამდე გემშვიდობებით ხვალ ლევან ბუთგუზი იმუშავებს თქვენთვის არ დაგავიწყდეთ პარასკევს საღამოს 10:00-ზე რეალური სივრცე განახლებული ეთერით გავა პირდაპირ ეთერში ძალიან დიდი მადლობა მოგზენებისთვის ჩვენ იმედია კიდევ შევხვდებით ეთერში არაერთხელ ერთმანეთს.